იმედი მაქვს, რომ სხვა პარტნიორებს იმედი არ ეწყინებათ, მაგრამ ახლა დაიწყება ჩემი ერთ-ერთი ფავორიტი რუბრიკა, რომელიც ბიზნესი და ტექნოლოგიების აკადემიის ეგიდით მზადდება, ჩვენი პარტნიორი ორგანიზაციის და რომელსაც ტრადიციისამებრ უძღვება აკადემიის დამფუძნებელი და ჩვენი გადაცემის პარტნიორი სოფიო მაჭარაშვილი. სოფიო, მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. და ძალიან ამიტომ აუნიშნავ მე რომ ეს რუბრიკა არის ჩემი ერთ-ერთი ფავორიტი რუბრიკა, იმიტომ რომ უპირველეს ყოვლისა ჩვენ ყოველთვის ჩვენს საუბარში, დიალოგში ვეხებით ხოლმე პრობლემას, გამოწვევებს და მე ამ ყველაფრის გადაჭრის გზებს, რა თქმა უნდა და ის რომ პროფესიული განათლება არის ჩვენი ქვეყნის სექტორალური და ეკონომიკური განვითარების ერთ-ერთი მთავარი გასაღები, ეს ფაქტია და მე მგონი ამაზე უკვე აღარავინ აღარ დააობს. თავარია რომ ფაქტიურად ჩვენ ქვეყანაში შევქნათ ის მოცემულობა და ნედლეული, რაც შეიძლება მეტი ისეთივე წარმატების ისტორია აღმოცენდეს, როგორც ბიზნესისა და ტექნოლოგიების აკადემია ამ შემთხვევაში. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება სტუდიაში. ძალიან საინტერესო სტუმარი გვყავს დღეს გადაცემაში და ვისაუბრებთ ადამიანური რესურსების მართვის საკითხზე, HR მიმართულებაზე, რომელიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანი გამოწვევაა დღევანდელობაში. ნამდვილად მივესალმებით ჩემს მონატრებულ მაყურებელს, მოგესალმებით ყველას და ვიტყვი, რომ ბიზნესისა და ტექნოლოგიების აკადემიის მისია მდგომარეობს იმაში, რომ სხვადასხვა ინოვაციური საგანმანათლებლო მეთოდებით მოვამზადოთ კვალიფიცირებული კადრი, რაც დღეს შრომის ბაზარს სასიცოცხლოდ სჭირდება. ასევე მუდმივად ვიზრუნოთ ჩვენი პერსონალის უწყვეტ განვითარებაზე და არსებული კადრი შევინარჩუნოთ ისე, რომ უწყვეტად თანაბრად ერთმანეთს მივცეთ სარგებელი. ამ ყველაფერს რა თქმა უნდა სჭირდება დიდი ძალისხმევა და ამ მიმართულების სპეციალისტის ჩართულობა. სწორედ HR არის ის ადამიანი, იმ რაზეც მე უკვე ვისაუბრე, ამას ყველაფერს თანმიმდევრულად გაუკეთოს ორგანიზება და ორგანიზაციას ყველაფერი ეს თანაბარი რაოდენობით მიაწოდოს. თამთა გახლავთ HR ჩვენი ადამიანური რესურსის მენეჯერი და ის ეხლა ისაუბრებს არა მარტო ჩვენი კურსდამთავრებულების მომავალ განვითარებაზე, დასაქმებაზე, არამედ არსებული კადრის შენარჩუნებაზე, როგორც უკვე ეს ვთქვი. თამთა მოგესალმებით, მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ აქაც გადაცემაში. მოგესალმებით მაყურებელს, მადლობა მოწვევისთვის. ძვირფასო, მე მაინტერესებს მაყურებელს ვუთხრათ, დღეს რა გამოწვევები უდგას ახალგაზრდებს შრომის ბაზარზე, რისთვის უნდა იყვნენ მზად და როგორ აუწყონ ფეხი დასაქმების სფეროს, რა უნდა იცოდნენ, რა ურჩიოთ მათ და როგორ მოვამზადოთ კადრი არა მარტო პროფესიონალი თვალსაზრისით, არამედ აი სწორედ ამ ხრივაც. რას გვეტყვით ამის შესახებ და შემდეგ უკვე დანარჩენ კითხვებს სანდროსთან ერთად კვლავ დაგისვამთ. შრომის ბაზარი საკმაოდ დიდ დანაკრის განიცდის პროფესიონალი კადრების და ყოველთვის არის ის გამოწვევა, რომ იგივე HR-ებს სხვადასხვა მიმართულებით ყოველთვის უჭირთ ხოლმე მოიძიონ კვალიფიცირებული კადრი. შესაბამისად, მნიშვნელოვანია ამ ხრივ განათლების სისტემისა და შრომის ბაზრის ერთმანეთთან თანამშრომლობა, რომ მოვახერხოთ ყოველთვის შევავსოთ ეს დეფიციტი. რაც შეეხება გამოწვევებს. გამოწვევები აქვთ არა დასაქმების მსურველებს, არამედ დამსაქმებლებს, იმიტომ რომ როგორც წესი, მნიშვნელოვანია, როდესაც ვეძიებით და გვჭირდება ადამიანი კონკრეტულ პოზიციაზე, მას ჰქონდეს შესაბამისი კვალიფიკაცია. ხშირ შემთხვევაში არის ხოლმე კვალიფიკაციის გარეშე დადასტურებადი, რომ არ არის მათი განათლება და გამოცდილება და ცოტა რეგულაციებთან მიმართებაში ვერ მოვდივართ თანხმდრაში. ამას გარდა, ასევე საინტერესო იქნება ვფიქრობ იმაზე საუბარი თუ როგორი გამოწვევები დგას შრომის ბაზარზე მათთვის, ვინც ეხლა შედის. ეხლა ცდილობს დაიმკვიდროს საკუთარი თავი, გაყიდოს საკუთარი თავი როგორც დასაქმების მსურველმა და ყველა ის საჭირო რესურსი და უნარი, რასაც შრომის ბაზარი მოიცავს, მაქსიმალურად ჰქონდეს ათვისებული ან დასწავლილი. ყველაზე დიდი მიმართულება, რასაც ალბათ დღეისათვის შრომის ბაზარი ზოგადად პოსტპანდემიურ პერიოდში განიცდის, მიუხედავად 5 წლეულის გასვლისა, არის ის, რომ ადამიანებს უნდათ იყვნენ თვითდასაქმებულები. თუმცა, იქედან გამომდინარე, რომ თვითდასაქმების ნაწილშიც ძალიან ბევრი პროფესია შემოგვესწავლა ჩვენით სხვადასხვა მიმართულებით, როდესაც საქმე ეხება დამსაქმებელს,
და ყოველთვის ეძიება ხოლმე კვალიფიკაციას, შესაბამის აღიარებას, განათლების ან გამოცდილებას. სწორედ აქ მივდივართ იმ მნიშვნელოვან გადაწყვეტილებამდე, რაც ახლა მინდა გესაუბროთ. ანუ პროფესიული განათლების პრიორიტეტი არის სწორედ ის, რომ ბაზარზე არსებული დეფიციტური და შესაბამისად ყველაზე მოთხოვნადი პროფესიები შეავსოს მაქსიმალურად კვალიფიცირებული დამსაქმების მსურველებით. ასე რომ ყველაზე მთავარი ალბათ არის ეს იგი ბოდიში დავაკონკრეტოთ ცოდნასთან ერთად, რომელიც მათმა აითვისეს და გამოცდილებით დააგროვეს, ჰქონდეთ დოკუმენტი, რომელიც მათ დაადასტურებს მათ ცოდნას. ყველაზე მთავარია ეს დოკუმენტი უნდა იყოს ვალიდური, აღიარებული სახელმწიფოს მიერ, მხარდაჭერილი და თავისთავად მნიშვნელოვანია ამ დოკუმენტის მიღმა რა ტიპის ცოდნა იმალება. განსაკუთრებით მოთხოვნა ალბათ მნიშვნელოვანი ამაზეც ვისაუბროთ, რა შეიძლება იყოს შრომის ბაზარზე. ეს არის კომპიუტერული მიმართულებით პროფესიები, სწორედ აქ არის ძალიან ბევრი თვითნასწავლის სპეციალისტი, მაგრამ სჭირდება დადასტურებული კვალიფიკაცია. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია დამხმარე პროფესიები, როგორც არის ადმინისტრაციული ასისტენტირება, საერთო საქმე. სწორედ ამ მიმართულებით სხვადასხვა ჭრილში ძალიან მნიშვნელოვანია ის მოკლე და მნიშვნელოვანი სწორედ პროფესიული ცოდნა, ვიწრო სპეციალიზაცია, რაც კონკრეტულ ამ მიმართულებებს ავსებს. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია მე როგორც საწარმოო პრაქტიკიდან გამომდინარე HR-ი ვიტყვი იმას, რომ ყოველთვის პრობლემური და გამოწვევებით სავსეა დასაქმების მსურველთა მოძიება, ელექტროობის მიმართულებით, დანადგარების მიმართულებით, დანადგარების მართვის ცოდნის მიმართულებით, ან ოპერატორები, რომლებიც დანადგარებს ფლობენ. ასევე კად სისტემები, რომლებიც მცირე ძალიან ვიწრო სპეციალიზაცია და ძალიან მაღალი ანაზღაურებადი და ძალიან მნიშვნელოვანი ცოდნა და კვალიფიკაცია ამ ნაწილში. ასე რომ ხო ელექტროობაზეც მინდა რომ თქვა, ელექტროობა, არგონკალური შედუღებები ყოველთვის გვიჭირს HR-ებს ვიპოვოთ ამ მიმართულებით ადამიანები, რომლებიც თვით დასწავლად მდგომარეობას გაცდნენ და ამასთან ერთად აქვთ შესაბამისი აღიარება. ამასთან ერთად მნიშვნელოვანია რეგულაციაც, რომელიც იგივე დამსაქმებლებს ავალდებულებს, რომ ყველა სპეციალისტი იყოს გადამზადებული, მინიმუმ ან ჰქონდეს დამატებითი თუ იგივე პროფესიული ცოდნის დამადასტურებელი სხვადასხვა დოკუმენტი. ასე რომ კომპანიებსაც, რომლებსაც სწორედ ამ მიმართულებით აქვთ გამოწვევები, აქვთ დასაქმებული ადამიანები და სჭირდებათ მათი კვალიფიკაციის ზრდა ან უბრალოდ დადასტურება მათი ცოდნის, მნიშვნელოვანია თუ კი ამ მიმართულებით საკუთარ თანამშრომლებს მოუწოდებენ სხვადასხვა პროგრამებში ჩართულობას, სახელმწიფო უფასოთა სწავლის მათ და ყველა ეს საჭირო რესურსი, პროფესიული ნაწილი, რაც მნიშვნელოვანია ყოველდღიური საქმიანობის განხორციელებაში, ყოველთვის ექნებათ და ისინიც მშვიდად იქნებიან დამსაქმებლები, რომ ყავთ კვალიფიციური ადამიანები და მათაც დასაქმებულებსაც ექნებათ მეტი თავდაჯერება იმ საქმესთან მიმართებაში, რასაც აკეთებენ. თამთა თქვენ რაც ჩამოთვალეთ საბედნიეროდ ჩვენ მუდამ ვიკვლევთ შრომის ბაზარს და რაც არის პრიორიტეტული შრომის ბაზარზე, სწორედ ასეთი მიმართულებები გვაქვს შემოტანილი კოლეჯში და ავტორიზებული, ასე რომ სულ ახლახანს მალევე დავიწყებთ გამოცხადებას, რეგისტრაციას გამოვაცხადებთ მოკლევადიან პროგრამებზე, 20-მდე მოკლევადიანი მიმართულებაა და ძალიან კარგი იქნება თუ მოგმართავენ სწავლის მსურველები. თუმცა ჩემი კითხვა არის შემდეგი. გარდა იმისა, რაც ახლა ისაუბრეთ, ცოდნა, დოკუმენტი, კიდე რა არის საჭირო იმისთვის, რომ დასაქმებული უნდა ფლობდეს, რაც თუნდაც წინა წლებში არ იყო მნიშვნელოვანი, არ მოითხოვებოდა, მაგრამ ეხლა უკვე საჭიროებამ, გარემოებამ გახადა საჭირო, რომ ამა თუ იმ თვისებას უნარებს ფლობდეს ადამიანი, ვინც დამსაქმებლისთვის იქნება მოწონებადი და დაასაქმებს კიდევაც მას შესაბამის კვალიფიკაციას. დასაქმების მსურველთათვის ყოველთვის ყველაზე ნომერ პირველი გამოწვევა არის თავდაჯერება, იმიტომ რომ მათი კვალიფიკაციის და განათლების დონე ხშირ შემთხვევაში არ არის ხოლმე თანხმდროში მოთხოვნებთან. ეს ერთი საკითხი.
ასევე ძალიან მნიშვნელოვანია პრეზენტაბელურობა, სწორად მიწოდება საკუთარი გამოცდილების, რესურსების, იგივე ცოდნის და იმ მნიშვნელოვანი უნარების, რაც სამუშაოს განხორციელების პროცესში სჭირდება ამა თუ იმ პოზიციაზე ადამიანს. ასევე მნიშვნელოვანია სწორად მიაწოდო ეს ყველაფერი დასაქმებულს, იგივე რეკრუტერს გასაუბრებაზე, რომ სწორად გაიყიდო როგორც დასაქმების მსურველი. ანუ მნიშვნელოვანია ვისწავლოთ თვით გაყიდვა, როგორ შექმნათ საკუთარი თავისგან გაყიდვადი დასაქმების მსურველი, რომელსაც სხვადასხვა მიმართულებით ძალიან ბევრი კომპანია ისურვებდა, რომ დაასაქმოს თავისთან. კი ბატონო, ესე იგი მაინც გამოიკვეთა თავდაჯერებულობა, პრეზენტაბელურობა და ცოდნა არ აქვს, თავდაჯერებული ვერ იქნება ალბათ. კი ბატონო, ჩვენ არსებულ კადრებზე რას გვეტყვით, ჩვენ მუდამ ვზრუნავთ და მუშაობთ ამაზე, რომ მათთვის ჩვენი სამუშაო გარემო იყოს სასიამოვნო, ხელსაყრელი მუშაობისთვის და ასე შემდეგ. მათ განვითარებაზეც ვცდილობთ, რომ უწყვეტად ვიზრუნოთ, მაგრამ აი თქვენ მაინც როგორც HR-ი კიდევ რას გვირჩევთ, რა გეგმები გაქვს ჩვენთან მიმართებაში, ჩვენ ორგანიზაციის ჭრილში და ზოგადად ბიზნესს რას ურჩევთ, როგორ უნდა იმოქმედონ, რომ ესოდენ დეფიციტურ მიმართულებებზე, როგორც მართლა ძნელად საშონელია კადრი, როგორ შევინარჩუნოთ უკვე მიღებული ადამიანები. მოგახსენებთ ზოგადი შრომითი კანონმდებლობის გარდა პროფესიულ საგანმანათლებლო დაწესებულებაში სხვადასხვა მარეგულირებელი ფაქტორი ერთვება. ერთი ეს არის განათლების სამინისტრო თავის მხრივ, ასევე განათლების ხარისხის განვითარების ცენტრი და პროფესიული უნარების სააგენტო. მათი ერთობლივი თანამშრომლობა სხვადასხვა მიმართულებით ძალიან მნიშვნელოვანი მხარდამჭერი და ჩარჩოს შემკვრელია პროფესიული განათლების დაწესებულებისთვის. ასევე უნდა აღვნიშნო და ვთქვა ავტორიზაციის მეოთხე სტანდარტი, რომელიც თავიდან ბოლომდე ჩვენი სახელმძღვანელოა. ყველა შემთხვევაში დოკუმენტალურად თუ რეალურად დოკუმენტებს მიღმა რეალური მდგომარეობის საკვლევად. უნდა აღინიშნოს ის ფაქტი, რომ თუ კი სხვა ტიპის ინდუსტრიებში, სხვა ტიპის კომპანიებში არ არის ვალდებულება იყოს სხვადასხვა ტიპის HR პოლიტიკის მიმართულებით დოკუმენტი, განვითარების გეგმა, იგივე კვლევითი მიმართულება, მე ძალიან ბევრი ორგანიზაცია ვიცი ქართულ ბაზარზე, რომელიც ჯერ კიდევ არ ახორციელებს თანამშრომელთა კვლევას არსებული თანამშრომლების საჭიროებების და მიხედვით და სწორედ ეს არის ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა, რატომაც ვერ ხდება კვალიფიციური ადამიანების შენარჩუნება სამუშაო ადგილზე. გარდა ამისა, უნდა ითქვას ის, რომ პროფესიული საგანმანათლებლო დაწესებულება ორი ფაქტორისგან შედგება. ერთი ეს არის ადმინისტრაციული რესურსი, ანუ ადამიანები, რომელიც ადმინისტრაციულ თანამდებობებზე არიან და ასევე პროფესიული მასწავლებლები. ასევე უნდა ითქვას ისიც, რომ პროფესიულ საგანმანათლებლო დაწესებულებაში პროფესიული მასწავლებლის სტატუსით შეიძლება მოგვევლინოს როგორც მასწავლებლის კვალიფიკაციის და გამოცდილების მქონე ადამიანები, ასევე დარგის სპეციალისტები, რომლებსაც წლობით აქვთ მუშაობის გამოცდილება კონკრეტული დარგის მიმართულებით. ამ შემთხვევაში განსხვავებები მაგრამ არ არიან მასწავლებლები და სწორედ აქ არის ძალიან დიდი როლი HR-ის ჩართულობის ნაწილში, ასევე სასწავლო პროცესის მართვის მიმართულებითაც, რომ თითოეულ ადამიანს, რომელსაც არ ჰქონია შეხება პროფესიული განათლების კონკრეტულ რეგულაციებთან, წესდებებთან და ასე შემდგომ, მნიშვნელოვანია, რომ ინსტრუქტაჟი ჩაუტარდეთ, როგორ წარმართონ, როგორ მართონ საკუთარი ცოდნა მსმენელთა საჭიროებების და მიხედვით. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია. ამასთან ერთად, ალბათ ვერასდროს განვავითარებთ პერსონალს, თუ კი არ ვიცით, რა საჭიროებები უდგათ. იქნება ეს პროფესიული, პიროვნული თუ ზოგადად კმაყოფილების საკითხი. ამიტომ მიმდინარე წელი ყოველთვის ვფიქრობ, რომ ყოველდღიურად საინტერესო უნდა იყოს ჩემი სამუშაო პროცესი და უკვე საინტერესოა, იმიტომ რომ ყოველდღიურად ძალიან დიდი რაოდენობის მასწავლებლების რაოდენობებს ვავსებ იმ ნაწილში, რომ მათთან მაქვს ინდივიდუალური გასაუბრებები, ინდივიდუალური სიღრმისეული ინტერვიუ, სადაც ვიკვლევ მათ საჭიროებებს, მათ გამოწვევებს, მათ კმაყოფილებას და შესაბამისად ამასთან ამის საპასუხოდ გეგმავთ და ვახორციელებთ სხვადასხვა განვითარების აქტივობებს. ძალიან მნიშვნელოვანია ის ფაქტორი, რომ არც ერთი გამოკვლევა, მათ შორის სტუდენტთა
მასწავლებლთა კვლევის შედეგების, სტუდენტთა კმაყოფილების კითხვარიდან გამომდინარე და ასევე მასწავლებლების ინიცირებიდან გამომდინარე სხვადასხვა აქტივობები არ რჩება აკადემიას უყურადღებოთ და ყოველთვის ვცდილობთ, რომ აქტიური მასწავლებლები, რომლებიც გარკვეულ წილს საკუთარ ნიშას შეიტანენ მეცადინეობის პროცესში, ეყოლებათ ყოველთვის ან უმეტეს შემთხვევაში კმაყოფილი მსმენელი, ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად პროფესიული განვითარების კუთხით დავაჯილდოთ, წავახალისოთ. მათ შორის მინდა ვთქვა, რომ შარშან იყვნენ ჩვენი მასწავლებლები პრაღაში სასწავლო ვიზიტით, დაახლოებით რამდენიმე დღეში ადმინისტრაციის მიმართულებით ჩვენი ერთ-ერთი წამყვანი პოზიციის მქონე ადამიანი მიემგზავრება ასევე სასწავლო ვიზიტით და ამას გარდა უნდა აღვნიშნო ისიც, რომ თვის დასაწყისში გვყავდა დარგი სპეციალისტი, ავტორიზაციის ექსპერტი, რომელმაც კიდევ ერთხელ გადახედა ამ ჩვენს განხორციელებულ და განსახორციელებელ ნაბიჯებს და გარკვეულ ჩარჩოებში მოგვაქცია და ასე ვთქვათ, მიმართულებებიც მოგვცა. ეს ჩვენთვის სტიმულია, ეს ჩვენთვის არის უფრო მეტი განვითარების სურვილი და ამასთან ერთად რეგულაციებთან ერთად არ გავს ჩვენი ყოველი დღე ერთმანეთს და საინტერესოა ეს დინამიური პროცესი, რასაც პროფესიულ საგანმანათლებლო დაწესებულებაში HR-ის ფუნქცია მოიცავს. დავამატებ ჩემს მეგობარ კომპანიას, რომელსაც მუდამ ნდობას უცხადებ, GoTours, სწორედ GoTour-თან ერთად მიბრძანდება მოადგილე რექტორის სასწავლო მიმართულებით, ბატონი ზურაბ ლობჟანიძე, ორგანიზაციის დაფინანსებით პორტუგალიაში და ჯერა რომ ძალიან საინტერესო და შედეგიანი ვიზიტი ექნება მას GoTour-თან ერთად. და ზოგადად ვიტყვი, რომ დღეს უკვე საბედნიეროდ პროფესიული განათლება ბევრად უფრო პოპულარულია, ვიდრე ეს იყო წინა წლებში, რადგანაც ბევრი რამე გაკეთდა, ერთ-ერთი ნიშანდობლივი არის ის, რომ სწავლა და სტუდენტი სრულად ფინანსდება სახელმწიფოს მხრიდან. ჩვენ აპრილიდან უკვე სადიპლომო პროგრამებზეც დავიწყებთ რეგისტრაციას და აქ მინდა ყურადღება მოუწოდო სწავლის მსურველებს, რომ არ გამორჩეთ ეს პერიოდი და ნამდვილად ისარგებლონ ამ შესაძლებლობით. გუშინ იყო ასევე ძალიან კარგი ღონისძიება, დიდებული განათლების სამინისტროს, განათლების ხარისხის ცენტრის წარმომადგენლები და ასე შემდეგ, პარლამენტის წარმომადგენლებიც ესწრებოდნენ ამ ღონისძიებას. გუდავაძე პატარკაციშვილის ფონდის დაფინანსებით გამოვლინდა სხვადასხვა ნომინაციებში წლის საუკეთესო გამარჯვებული. ჩვენი ორგანიზაცია ფინალში იყო გადასული, მე ვფიქრობ, ესეც გამარჯვება იყო და ამით იმის თქმა მინდა, რომ მსგავსი ღონისძიებები ეხმარება სტუდენტებსაც, სასწავლებლებსაც და ზოგადად პროფესიულ განათლებას, რომ мотиваცია გქონდეს ხვალინდელი დღისთვის უფრო დიდი და მეტი. აბსოლუტურად გეთანხმებით, სოფიო. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო რემარკისთვის, თამთა ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. ხო, ადამიანური რესურსების მენეჯმენტი, სწორი მენეჯმენტი, ოპტიმიზაცია და ასე შემდეგ ეს არის გამოწვევა, რა თქმა უნდა, ჩვენი ქვეყნისთვის და აუცილებელია, რომ ეს საქმე პროფესიონალებმა აკეთონ და ძალიან მნიშვნელოვანი რეკომენდაციები მოვისმინეთ დღეს ამ მიმართულებით. სოფიო, ძალიან დიდი მადლობა ტრადიციულად, ძალიან მაგარი რუბრიკის ორგანიზებისთვის. მე მინდა წარმატებები ვუსურვო ბიზნესისა და ტექნოლოგიების აკადემიას, წარმატებები გისურვოთ პირადად თქვენ.